Telefon, tuvalet, kasar et. Da, deci bărbuța. Da, ești apolul la tine, zi-a, Gheorghe. Acta v-am taurit-o. Გამარჯობა, მოგესალმებით. ტრადიციულად საქართველოს პირველი არხის ეთერში და ინტერნეტში, YouTube-ზე კაცებია. ცოტა სხვა შემადგენლობით. დღევანდელი გადაცემა არის განსხვავებული ბევრი რამით. ერთი იმით, რომ სამწუხაროდ ვართ სამნი, იკო ვერ არის. ყველაფერი კარგად არის, მაგრამ მაინც რომ გადავიზღვიოთ თავი, ველოდებით PCR-ს. და იმედია, რომ სამ დღეში ყველაფერი კარგად იქნება. გვითხრეს სამი დღე დაელოდეთ. Sicrem tu mișca, dar jocul în tebi tu ați ucis. Da, mereu gai că tu PCR-ul. Te-ai zălit când am băut guac. A xalis studia, pacti urad. Detalii tu ar mi-au acționat urad greba. Ședga. O ar a xalis studia, marsa își tia confortul ei, tant bilia e supra. Și în regulă sit poți modi sucniga. Ic, gricioepsi uberau da. Da, sanam griciot gai ketebs. Ak ekha tsiv zamtars velodebi da tsiv zamtars gadakvatani. Mogitba gvedebi. Da. Tu ginda is studia ar gadavogdot da is iqos sazapkhulo rezidentsia. Chota, da uberas sazamtro. Samtsukharo ro es ver moestro es sakro izda is biji. Akhal. Ara bicho ra aritsi amas kide ekha sanam ismo chota kide mo კეთილ შობილებთ აქ სურათებს ჩამოგვიდა. სხვა შორის დღეს იყო ესეთი შეკითხვა, რომ პირტი ტველაო, ცოტაო და რაღაცა ხო არ გვინდაო და ესეთ იდეამდე მივედით, რომ თუ სახში გაქვთ გამოუსადეგარი, მაგრამ ლამაზი ნივთები, შეიძლება არ იყოს ლამაზი, მაგრამ იყოს ძვირფასი. კი, პირიქითაც, ანუ ეგენიც ხო ინტერესებს. ზოდები თუ გაქვთ, ოქროს ზოდები. ისეთი ნივთებისთვის, რომელიც აი თქვა გამოსაჩენი არ არის. არა, მართლა არ გამოგვიგზავნოს ყველაფერი. ჩვენ გვერდზე დადეთ ფოტოები, გამოგვიგზავნეთ და იმ ფოტოებიდან შეიძლება რაღაცები აირჩეს მერე და ესენი გამოვიყენოთ. თუ რამე იდეები გაქვთ, ეგენიც გითხარით და მოგწონთ. სხვა შორის აი გვინდა რაღაცა ორიგინალები თუ გაქვთ, ტილოები, რაღაცა ტიციანი, რაღაცა პაბლო იმპრესიონისტები და ვინმე, რაღაცა ძალიან მოუხდება. ხო, ხო, თქვათ ვან გოგი არ არის აუცილებელი. იყოს ეგეც, იყოს. კი ბატონო. ფოტო შეუკვეთე, ნახე. ქართულიც შეიძლება ფიროსმანი თუ გაქვთ. კაკაბაძე გუდიაშვილი, რა ვიცი? კაკაბაძე შეროვინ მესთხო, ხა სიცი. აი რა არის, არ ვეხაბეთ თქვენ ადგილა. კაკაბაძე ოღონდ დავითი და ჩემ ნაჭყამცო. მურმან კაკაბაძე. სხვაშორის ნახე რო თხოვე, აი, სუ პრობლემა რომ მქონდა, ეხლა მივალ გადაცემის დასაწყისში ტელეფონს, თქვათ, გასაღებს. გადებს მეორე კარადას, მეორე უჯრას გამოიღებს, ჩუსტებს ამოიღებს. აი აქ დავდებ. ოღონ წასვლის წინ ვიღაცა უნდა გამახსენოს, თორე სახში თუ ვერ შევედი, მერე ნახეთ ამ უჯრას რა დღეში ჩავაგდე. კი, მე უნდა გავახსენო სავარაუდოდ, იმიტომ რომ სახში თუ ვერ შევიდა, უნდა მოვიყვანო უკან. ბუღალტერია შეგეტენა ფაქტიურად. უკვე ანუ ამის გახსენებაზეც დავწყა. ძღოლი ხო ვიყავი და ეხა საჭურველ თმტვირთველი. სხვათა შორის ადამიანმა, რომელმაც ეს სტუდია შექმნა, გამოხერხა, არ ვიცი რა ქვია ამას, ხისგან არის და ანუ ეს ის არ გეკონოს შენ? ეს ის არის ნატურალური ბუხა. ვინც ეს ააწყო და გეგმა, ფერი შეარჩია. გამოაცხადე სტუმარი. აკაკი ბაქრაძე. გთხოვთ. გამარჯობა. მადლობა და არ მადლობა ბოლოს, მოიცა ჯერ გავარკვიოთ რაღაცები. პირველ რიგში კარგია, რომ შედგა ეს ამბავი. დასრულდა. კი, დასრულდა. პატარა რაღაცა ისინი დარჩა, მაგრამ ეგ ხო იცი რა, რემონტი არ სრულდა. უკვე სახლურად რომ მოეწყოთ, უკვე ეს თქვენზეა დამოკიდებული. მე თავი დამანებეთ. ფერი რა ფერია? ამას ქვია ოკეანის ლურჯი. ოკეანის ლურჯი. შენთვის არის ocean blue. ოკეანის ბლუ. ეს სახელი რამე ნომერი არა აქვს? კი, აქვს. რალის კოდია საკბავებში მოიცოდეთ. ბაშურს ისეთ მყუდრო სტუდია გამოგივიდა. ხო, ეგ გვინდოდა რა თავიდანო ჩანაფიქრზე იყო. რაღაცა სახლია ფაქტი. კი, კი.
ის შეგვექმნა, თან რაღაცა ძველი თბილისის ფონი ქონდა უკან თბილისური სახლი გვინდოდა რომ გამოსულიყო ძველი თბილისური სახლებიდან არის მაგალითად ეს ფანჯრები აღებული. ანუ ხედიც შესაძლებელი გვაქვს ესე. არა, ხედი კარგია. თბილისური ფანჯრიდან არის, არ მომივარდა ეს ვინმე. არ მგონია, არ მგონია. ძალიან ძველი თბილისელი რომ მოდის. 120 წლის. არა, ეხაც არის ეს ფანჯრები. ეხაც. თქვენ აკეთებთ ყველაფერს ხეზე თითქოს, ხო? არა მარტო ხეზე, ძირითად მიმართულება გვაქვს ხე. ხო და თქვენ გვითხარით, ბარემ ვინ ხარ? ხო. რეკლამა შემოუშვი. ხის ფაქტორი. ავეჯის წარმოებელი კომპანია, მასიური ხის ავეჯის წარმოებელი. ავეჯის და დღეიდან თქვა, შეგიძლიათ თქვა ავეჯის და სტუდიების. სტუდიების, კი, მრავალმხრივი კომპანია. ვაწარმოებთ მასიური ხისგან ავეჯს, ძირითადად, ნუ ჩვენ შოურუმში მხოლოდ მასიური ხის ავეჯია, რამდენიმე სხვადასხვა ჯიშის ხისგან. თქვენთან ეხა გამოყენებული არის მაგიდაშიც და დეკორაციებშიც, რაც გვაქვს აქვს. ავეჯი იქნება თუ განათება იქნება, არის მუხა, როგორც ბატონმა დავითმა თქვა, ოღონდ არის ძველი მუხა. ხათო მუხას ცნობს. კი. კი. თანამედროვე ტრენდებშიც ვზივართ ინტერიერის ტრენდებში. კლასიკური დიზაინი გვაქვს შერჩეული. ეს ტრენდები რამდენი ხანი ნარჩუნდება, რომ ვიცოდეთ, როდის მოგაკითხოთ? ხო, მინიმუმ 1-3-4 წელი უნდა გავკაჩოთ და მერე უნდა. მერე ისევ რა დაუბერავს ღრიჭოებიდან, მერე ისევ. აი, ეს როგორც ტრენდი და თვითონ როგორც მასალა. როგორც მასალა გამოყენებული არა, არ გაუჩნდება იმედი. იმედი მაქვს, აი ძველი მუხის პლუსი ზუსტად ეგ არის, რომ ამას გამოვლილი აქვს ყველაფერი, რაც უნდა გამოეულო. ამას ძველი ჭია. აა ძველი ჭიაც აღარ გაუჩნდება. მუმლი ხო არის? მუმლი მოჭრილ მუხას არ უჩნდება. ეგ პლუსია. ასე რომ გილოცავთ შეგვიძლია თანამშრომლობა და მიიღება ჩაბარება. კი ბატონო, მიიღება ჩაბარება ცაქც და ანგარიშის ნომერს და ასე შეგვიძლია. ყველა ფერს გამოგიგზავნით ავტოში. ჩვენ რატომღაც ვერ მივაგნებთ ამ. ეხა კარგად ვერ მოვიზომეთ, მე 4 არ ყავს და თუ ჩვენი ზომა არ იქნან გადაგვიცვლის. თუ გაიწევს. ერთი კვირის განმავლობაში ჩექს თუ შეინახავთ, ზომების გადაცვლა შეიძლება. ან გაიწევს. გაიწევს კაცო ეს თავი. სამ გადაცემაში ესე გაიწევს. მუხა გაიწევს. სხვა შორის სკამები არის ძალიან ხო, ხო, შორის. კი, ძალიან კარგი თუ მოგწონთ, იმიტომ რომ ამ სკამზე ძალიან ბევრი გვაქვს ნამუშევარი. საერთოდ საქართველოში აქ წარმოებული სკამი. ხა, ანუ მე ახალი მე მეგონა და ამაზე მუშაობდით. აქ წარმოებული სკამის პრობლემა. და აა, ჩვენ სკამებს ვერ უშვებ? კარგი სკამებს? ვუშვებთ, მაგრამ ხალხმა არ იცის. და როგორც ავეჯს უშვებთ ძალიან კარგს. არ იცის და ზის ტროტუარებზე. რო გაივლი ქუჩაში, ზის ტროტუარზე. ნელ-ნელა გაიგებს ხალხი, რომ საქართველოსიც სკეთდება ხარისხი. სხვა შორის, საკმაოდ ხარისხი. ამდენი ხანი უკვე ვერ მოარყევს დათო. ესე იგი, უკვე სამარკო ნიშანი. კაი, რა რო ხდება, როგორ ის თუმარი არ მოიწვიოთ. ნახე, ინტრიგა. თუმარი არ მოიწვიოთ, ხო აი, ეგ არ ვიცი. რო დაეტიოთ, თავი ეგ არის და მე რამე აურას ხო არ ინახავს ეს რა. რა თქმა უნდა, რომ ნატურალური ხე, თბილია და სხვა ეფექტი შემოაქვს, ხის ფაქტორი შემოაქვს ინტერიერში. ხე, როგორ მარკეტინგულად ისვა? ანუ ცოცხალია? კი, ცოცხალი. ემან ჩემი საფული არა წაფა. რო ეღარა, აკებრო გიჩიდა. ეს მე შენადგეს ჩავიხედავდი რა ხდება. თვითონ. დიდი მადლობა მოკლედ. მადლობა თქვენ. ამ სილამაზისთვის. დიდი მადლობა და მე მოგაკითხავ კიდე. გელოდებით. გადავდივართ ჩვენს შემდეგ ნაწილზე. 12 წლის შემდეგ საქართველოში პირველად ჯიქი დაფიქსირდა. ვა! თუშეთის დაცულ ტერიტორიებზე. განთავსებული ფოტო ხაფანგში აღმოაჩინეს ფოტო, აღმოაჩინეს, იმიტომ რომ ის ბევრს იღებს და ეტყობა ქექვა ჭირდებოდა, მოიც აგვისტოშია გადაღებული. ანუ ჯიქი დაბრუნდა? ჯიქი ის ბეკ. ჯიქი და სააკაშო. ჯიქი დაბრუნდა. ნეტა ეს თუ ერთ დაიგივე გზით შემოვიდა ორივე. ჯიქი რომელია? ლეოპარდი. ლეოპარდი არის. გოგოებს უაცვიათ ხოლმე ლეოპარდის შარლები, ეგ არის? ეგ არის. შემდეგი ახალი ამბავი არის ფილიპინების პრეზიდენტი როდრიგო დუტერტე აცხადებს, რომ თუ კი ადამიანებს ვაქცინაცია არ სურთ, ისინი ძილში ძალით უნდა აცრან. მან მოქალაქეებს მოუწოდა, რომ ვისაც იცნობთო ასეთებსო, ძილში მიეპარეთო და აცერითო. მე თვითონ გავაკეთებ ამასო. მე გავუძღვები ამ საქმეს წინა. ესეთი ამბავი არის.
Cai cați. Dar mie pare tot visutra. Ce am dat sus ministru? A vis ara, halx mi marta pe tot. Am dat sus ministru și media. Ne rogor na am auzit la scoa vaccina un am condus. Mezobel. Mie pare bi. Cum ar rogor na. Ai unii din gada zurebi. Tu entar ari mușa. Să zic neva ce mă trebuie da. Îmi nemsem să disevi mă dau că tebe nu îți mie pare. Tu entar. Sam magat vaccini rebu. Tu entar jerti prizeli ziliac. Ers. Ers ara. Chizeli ziliac anti-vaxxers. Sorry, vaxxers. Ți-a zilit că imi-a dohărmat zilit. Mă, zinau să rău, vergau, uite. Mătașoris are cu de ședecăbii. Mamat. Ce mi-a rog cu al de hutia tăsi. Am de întrisin, am atrău și uidia tăsi. O, ne se ne arien as milion ză meti. Mese as ro milion într-o la țărie, ne? Meti, meti, ari. Meti, veric nebian, bicio. Fizicurat, meti, veric nebian. Როგორც უცხოური საინფორმაციო წყაროებიდან გახდა ცნობილი, მარკ ზუკერბერგი Facebook-ის სახელის შეცვლას გეგმავს. Ამსო? კი, ამსოა რაღაცა თოჯინასავით არის ეს, თუ ცოცხალი ადამიანია ვერ ცხვდები. Ამ სიახლესა 28 ოქტომბერს. ვიცი. 28 ოქტომბერს არის დაგეგმილი ამის განხილვა. Facebook-ს Facebook-ი აღარ ერქმევა გაქრებას ეწვა. Არა, Facebook-ი ცერქმევა და რაღაცა სხვა სახელიც ექნება. Стратегия აღმაშენებელი. Ხო, მაგრამ არა, არა. როგორც თქვათ, ზურაბ გირჩი ჯაფარიძე. აი ესე რაღაცას. ვა, ნიტა რას დაარქმე. რა სახელებია თავისუფალი? Telmico აღარ არის დაარქმეს. Telmico აღარ არის. Pita pe șero mi qido Jigo. Jigo tan iseti. Jigo, ese unda mi qido ra. Moklia. Yahoo-sa vitqo. Jigo. Marta igro da arkva unda uchiulodat. Marta ekh Jigo ro da arkva, sku avshendi. E abara da tu. Abara. Am chemi Jigos maikas chavitsvam. Ki gats abara. Რკინის კალამნებს და ზუ კარგად ძანდებოდა და წავალ სამართლის საძებნელად სამართლის და მახუთის თორე თუ მახუთს მოგზევენ სამართლის ამ სკამით დაждდება სტრასბურგს სასამართლოში იტყვის რომ ეს კარგი სკამი არ კოტავს იმ თუ შედაუკმაყოფილებელ საჭეს წინა გადაცემაში გქონდა ჟოლოფის ფოტო ხო გახსოვთ კი ხოდა ეს ახლა გამოგვიგზავნა რომ არის მოშკუდიანი. ვა, მე თავიდან გაყინული მეგონა გაჩერებული რო. დაიცა ეს მინა, მინაშია ესა? არა, იყურება გვერდზე, ნახე იქა. აი, წვეთები გადმოდის. გადმოდის კი წვეთები. მე ეგრე მეგონა. ნახე ბიჭო, წყალი ისე ყავთ დამორჩილებული, არც ჭირდება მილი. არა, ეს ხო ის რა არის? ეს არის ექსპერიმენტი. ამ თავიდან იყო პატარა ის კონდა ნახორეთი. ნელ-ნელა ბოლოს საერთოდ არ იქნება ჟოლო. და ესე წყალი პირდაპირ თვითონ გაიკვლევს გზას. ეგ არის ევროპა და კაი-კაი ცხოვრება. და სახშიც. ესე მილები გველი ესე იქნება. და თავიდან იქნება გაჩერებული. ხეს რომ დაიბანკი აბარა. ვა, ისე რა მაგარია რა. დათო ფიზიკა ჩართე რაღაცა გითხარი. ჩეულებრივი ამბავი არა. ხო არის? დიდი არაფერი. ჭკვიანი შუქნიშანი ხო არის? ეს არის ჭკვიანი ჟოლო. ხო. ჭკვიანი წყალი. ეხა აქედან არაჩვენებს კამერა. იქით იქცევა უამრავი. საშინელება ხდება მომსპარია. იქით მხარეა ჩამპალი და ჩამონგრა. იქით მეზობლის ვიდეო მაქვს. მე ნანახი გაგიჟდები აი ამის იქით ვინ ცხოვრობს. ეგ არის ფასადური სილამაზე ეგ არის. კი, უჩივის ამას ჟოლოფი გამიფუჭაო და აი სანამ დათო ამ ამბავშია, გადავიდე შემდეგ ახალ ამბავზე. ფოტო ინტერნეტიდან. ეს არის სელაპი გადაღებული ზემოდან. კეფიდან? ანუ სელაპა, სელაპი. სელაპმა აიხედა ზევით და აქედან გადაუკეს. რაღაცა იცი რა ზგავს? ჟელეს ჟელი ბონს. კი. აი ესეთი ჟელიბონი თავისუფლად აი ეს ბეწვები არ უხდება თორე ისე მე მგონია რომ მე მიყურებს ახლა და ის რაღაცა ვარცხნილობა აი ესე რო აღიქვა რა ის დრუნჩი და ლუაშები არის ვარცხნილობა ამ თვალებით პირდაპირ ჩვენ გვიყურებს და ის შენი ნაკეცი არის პირი და გაოგნებულია ესეთი რაღაცა და თემოთ არის ის ღაბაბი ის ხო ის ღაბაბია ღაბაბები ხო და შეიძლება ეს ცელაპი საერთოდ უცხო პლანეტელია და სიამდვილეში ესეთია. უბრალოდ ჩვენ რომ გაგვართოს რაღაცა ესე რაღაცა. მე რომ ტრიალდება სერიოზულდება. სიამდვილეში. სახში რომ უთახლილი ვარ. ტელეტრიო მაიმუნო. სიამდვილეში ეს არის რა, ესეთი სერიოზული.
Ministris moadgilesavit katsia ragatsna. Alabamaši 11 წლის ბავშვმა სახლში შეპარული მძარცველი ცეცხლსასროლი იარაღიდან დაჭრა. Როგორ შემდეგ ჟურნალისტებს მოუყვა დაჭრის შემდეგ მძარცველი პატარა ბავშვი ტიროდა. Მოუყვა ამ 11 წლის ბავშვმა. Და სერიოზული სახე აქ ნახე, აუთანდა ბავშვი რო არ დაიბნა, რა გამოცდილება აქვს როლის და იმისთან არ აღაცილა. Ეგ დადიოდა ადინდომაზე. Ეგეთი კურსები ალაბამაში ყველა აქ ნანახი. Როგორი ბუდგო ჩაბიჯი არის თან? Ეი, ძიგინაცალე და ტაყან და გდიხარ ეგრე. გდიხარ და ტირიხარ. ტირიხარ ბავშვი. Ეგ უხდება. Შემდეგი ახალი ამბავი არის ოქტომბრის ბოლოს ამერიკაში ჰელოვინი ახლოვდება, სადაც ადამიანები სხვადასხვა კოსტუმებით იკრიბებიან ხოლმე. ერთ-ერთ საიტზე ბავშვებისთვის კოსტუმი გამოჩნდა და ეს კოსტუმი არის კუილის კოსტუმიც იყიდება. Specifiuri საყვირითაც. Oi, ესეთი წარმოუდგენია? Აბაროობორი. Ბიჭო, აი უფრო რაღაცა ბუშტები რო ყოფილიყო გამი. ცოტაი რო მონაწილეობდეს. ეს არის კუილის ხო საყვირით და ცოტაი აფი უსაყვიროთ არის ძუი. Და გაჭირვალე. Და ბავშვა რო ტვინი არ გაფურხოს. ეუბნები, მამი, მოდი ძუილს აგიღე. Ისედა ცოტი უნდა კიდე რო ჭყიჭყიტი და დადის ბავშვი და დიდარი ფილიპი ფლორიდელმა კაცმა თავის ეზოში შეპარული ალიგატორი ნაგვის ყუთის საშუალებით დაიჭირა. ვა, ნახე, კი არეშინია. Შეპარულს საერთოდ არ გავს ეს ალიგატორი, ხო მე რომ მკითხო. Tu cu ce au ales mere ca ta mama ta? Te-ai de erti zamet? Ui, deda, ui, deda! Ua, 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 ua! Da imna, da imna, aligatori da imna, n-a hirat greșit, ți-am o gene. Rapat să boțu aligatori, a robot ico i troda. Arica, scoci! Ați gheli, nu gordea apara, n-a. Te ის ალაბამელი ჯიგარი ბავში გლიჯავდა და გააგორებდა პირდაპირ. ატირებდა, ატირებდა, ნიანგის წარემლებით ატირებდა. ბიჭო, ესე და დადიან ეზო. მე ყანო, იმეზე დისკავერიზე ხო არის ხოლმე რაღაცა ის არის რა. Discovery მე ტყუილი მგონია კაც. Არა და ამ შტატებში არის ნუ სავსეა. რა და ეტყობა ამ ტიპისთვისაც არ არის უცხო, იმიტომ რომ რაღაც ისეთ ამამად ის რო დავინახო გულიც გამისკდება. Discovery გონია ტყუილი და ქართული არხების სიმართლე. მაქსიმარტლი ხო. იმიტომ ეს უკაი ხასიათზე როა. დღეისათვის ახალი ამბები ეს იყო. გვაკლდა იკო. გვაკლდა იკო კი. და კი გვაკლია კიდევაც. Გადავდივართ შემდეგ ნაწილზე, ტრადიციულად ეს არის სტუმრის ნაწილი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია გიორგი ბაქრაძე. გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ ხარ? Ერა მიშავს, თავად? Კარგად, კარგად. Მადლობა რომ მოხვედი და ბოდიში რომ გავდინეთ. რომანტის ამბები ხო იცი? ვიცი. გიორგისთან ესე ახლოს სტუმარი ჯერ არ ყოფილა. ყოველთვის ბარიერი ქონდა ხოლმე და ეხა დაუცველად გრძნობს თავს. ხო, აი არ ვიცი რა და ბოდიში დაიწყო. თუ რამე შეგაწუხა მითხარ. რაღაცას ჩავდეთ რაღაც. ბარიერს. სეზონი დაგეწყოთ კი არა და ისე დაიწყო რომ ალაპარაკდა მთელი ქალაქი. ხო. დაძაბული ამბავი გამოვიდა და ძალიან მაგარი 4 გოლი გაიტანა. ხო, და მე კიდე პენალტი მიჭა. დამატებითში. არა, მე მგონი ეგეც იმ 4-ში იყო. აა, 4 მაგიანად იყო. მაგიანად იქნებოდა. გიორგი უყურე? გიორგის ნანახი ქონდა მანამდე. Facebook-ზე უყურე? ხო, ნაწილ-ნაწილ მიხდება კითხვები რა. აა, ხო, დაჭრილია და ვრცელებ. ტელევიზორში არ უყურე, გამომეპარა. რაღაცა ხდებოდა მაგდროს არჩევნები იყო ან არისო არჩევნები ან არჩევნები არისო და დანიშნე თუ რაღაცა სხვა შეიძლება ან აქცია იყო რა დროს არჩევნებიო არჩევნები უნდა ყოფილიყო მე 9-ში უნდა ყოფილიყო და თებერვალში აი 3 კვირა გელოდებოდით მეორე ტურამდე რომ მოასწარით კარგი კიდე გადაიდებოდა და პირდაპირ საახალწლო მოგიწევა ნუ ეხა ფინალში ხართ ფაქტიურად რა ა კიდე ორი გუნდია წინ და 6-0 ეხა მაინც ისეთი ფორაა რომ გამართლებაზე ანუ როგორც მე გამიმართლა თუ გაუმართლებთ
გამართლებაზე თუ მე წამიყვანე. წამო. მე და წამოგიყვანს. გიორგი ჩვენ შორის ყველაზე გამოცდილია მაქსაკიტში რა. ჩვენ შორის კი არა, კასტინგზე რომ მივედი, ერთი იყო ჩემზე უფროსი ნასარით. და გამოცდილებითაც შესაბამისად, პირველი კურსიდან თამაშობდი მე ეს და ალბათ ეგეც. არა ხო შეიძლება ვიღაცა არაც თენს და ყოველ დღე დადის. ახლა გაზრდა, მაგრამ აგროვე. მან პილოტები ვით არ არის საათებს არ აგროვე. მე მგონი 100-ს არ აქვს მაგ ნიშნობა კაც. მაინც აქვს ასეთ. არა, რაღაც ასაკის მერე უკვე აღარ იხსენებ რაღაცებს. ხო, მერე იმედი მაგ ჯერ არ. ხო, ჩორც არი ეგ ამბავი. Ну, ну, იტყვი მაინ და მაინც, მაგრამ რატო შენ დაგეწყო? ხო, რაღაცებს ვერ ვიხსენებ. ეს ინდივიდუალურია მაინც. მე თავს თვითონ ვიმართლებ ხოლმე, ვინც რაღაცებს რო ვერ ვიხსენებ, რომ დაბერდნენ. არა, კაც, მე სულ ესე ვიხარ. ამით მიმშვიდებ თავს. ეს რო ჩამიჯდა მანქანაში, ვერა პირველი სიტყვა რაც მითხრა, ვერაფრით ვერ გავიხსენე, რა ქვია ამას. ამას? რაღაც თოჯინამიკია, აფრიკული პირამოკერილი და ხარი არა უშავს და შენ მალე ბევრ ამეს ვერ გაიხსენე. და ყოფილი წამოყვა და გაიხსენე ახლა? ვერა. აა, ვის ეცოდინება. რა ქვია აფრიკულ პირგამოკერილ თოჯინას? აფრიკულ პირგამოკერილ თოჯინას რაღაც მოჭრილი თავი როა და პიროა გამოკერებული თავიდან ამოყვა. რამე სახელია აქ დარტყული? კი, რაღაც სახელია. ალბათ აქ, მაგრამ ვუდუ. ამასაც არ ახსოვს. ვუდუ არ, ვუდუ. ხო, არა, ისევე რაღაც ვუდუ არ. კონკრეტული სახელი მე არ წარმო. რაღაც რაღაც ხვია მართალია, რაღაც ხვია. ხვია და ვერაფერ გავიხსენე რა. თუ გამახსენე ვერ. აი ხარ მახსოვს. ერთი წუთი ვერ გაიხრა. ერთი წუთი ამან ვერ გაიხსენე, ესე კი არა აქვს. მე მეორე ჩანს დავგუგლოთ. აკა კრო პატრო აგროვე პატარებ პატარებ ხოლმე რაც ხო ნაღდებს რა თავსაჭრიან და ახმობენ და პეტერე არის აი ეგ კიდე არის ხო იმედია ეს არ უკიდია არა აი გიორგისთან გადავიდეთ შენზე ჭკვიანი კაცი თუ შეგხვედრია ცხოვრებაში კი კაც განათლებული შენზე ბევრი რაღაც არ ვაკ დაგითხო კი მაშინ ესე დავაკომ შენზე ჭკვიანი კაცი თუ შეგხვედრია საქართველოსში შეგხვედრია და ის ბევრჯერ შეგხვედრია ეჭი და იგივია და სულ ხვდება. არა, შემხვედრია ახლა. თქვენ ძალიან ჭკვიანები ერთმანეთ შორიდან. არ ვარ ძალიან ჭკვიანი. რასადროზის თამაში გამომდის. მეთევზეებზე არის ეს გამოთქვა, რომ აი შორიდან. მეთევზე შორიდან სწამს. აი ძალიან თვალებზე აქვს ხოლმე. ძალიან ჭკვიანი რაღაცა არის. არა, რა ძალიან. აა! ბლიცი, ბლიცი. იცანი. ეხლა ხანს აიღო ბლიცი ხო, სახელი. ხო, და გასხივოცნები. ნაბლიცარია. ხო, მაგრამ არა, ეგ ის არის რა, ანუ თამაშის სხვა მუღამია, ანუ ბევრი წინ არ კი წაკითხული მაქვს, მაგრამ და მაქსიმალურად კაი მაქვს, მაგრამ კაი თამ თამაში სხვა მუღამია. პირველი ადამიანი თავს იმართლებს. იმის გამო რომ ჭკვიანია და ბევრი წინ არ წაკითხა. არა, ეხლა მთლაისი არა. კაი, მე მთლაისი. ბევრი წინი გაქვს წაკითხული, მაგრამ ხო მაინც არის წიგნები, რომელიც ვერ წაიკითხებო. რა ვიცი რამდენია? ბოლომდე რო ვერ წავიკითხე? თუ შეიძლება დავიწყე და ვერ წავიკითხე? ხო, ეს მიგდების ინსტიტუტი. სახელმძღვანელოები ძირითადად ისო არის. მართლა? ხო, რაღაც სერიოზულად. რა კარგი გიქი. ვისი ის სახელმძღვანელო? ფიზიკი. მე ფიზიკური დავამთავრე. აა, ფიზიკი, მე გიქი. ჩვენ ერთი ეგ ფაკულტეტი გვაქვს დამთავრე. ფიზიკოსები გასაგებია, მუსიკალური ათლეტის ამბავით თითქმის, ანუ ბოლო სემესტრს აღარ მისწავლი. არა, ბოლო სემესტრი. ხო, აი რაღაც ეგეთ. აღონ დავიწყე პირდაპირ მერვედან. მუსიკა მე-11 კლასში გადავდივი სკოლაში, ჩვეულებრივად, როცა გადავწყვიტე, რომ აი მუსიკა მინდა და რაღაცა და დირიჟორობა, არა, არ გადამიწვია. სკოლაში გადავწყვიტე პირველ კლასზე და არა, საღამო სკოლა იყო. აღონ მითხეს რომ კიო, მიგიღებთო. აღონ თო გამოსდები და ჩააბარო შვიტლედისო რა, ისევ ვერ მიგიღებთო. იმიმედით რომ მე ალბათ აღარ მივიდოდი და მთელი ზაფხული დავდიოდი სოლფეჯოზე და ფორტეპიანოზე. მართლა გამოცდებში ემზადებოდი. კი. მართლა, მე მაგრამ მინდოდა. მე მივხვდი რომ არანა პეჩებანარ გამომიდოდა, მაგრამ იდეაში ოპერა მიყვარდა და სულელდებოდი რომ ხმა გამოჩდებოდა. რაღაც არ გამოჩდა ხმა, რაღაც უცბად რო და მე ჯოხის ქნევამ გაგიტა. ხო, იმიტომ რომ ყველა სხვასთვის ხო ბებერი ვიყავი. დაკრა თუ მინდა, ხო. უკვე თევზაო. არა, იქ უფრო დიდი ჯოხია. და იცი, ერთ საფულში გაიარე 8 წლედი? 7.
Mecha s-a putut tăi da o pasăre, am heure clasiden gabomagdes. Am din toale băsor gădar cenele. Când zâli cei cu mașme gide, mindo da chemit nebiza poligada do. Sfere ce anu arsa dar imar pere agopi la imza pus. Marto da obiudu. Are da muzică istui sral mige zubna imza puli și gede zlo tcat magert. Soundtrack-i arabuli. Ragazan. Ivriti, chinuri da mongoluri. Cer că de fapt să capșirei cu ivriti are cum ai da mai ins popular. Latinuri, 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 latinuri. Ce ai cezut din ebo? Mara aicis. Pravda nu e aicis, sami, cărgat sami. Anglisuri, rusuri, cartuli. Despanuri uite, tot. Clubsii vinari aici, beurii naroiți, poliglot. Anu, Adrei cu Gheorghe n-a cășit de tugă sus. Tormentie n-ai ciudere, da, zan nici erei cu anu. Eha aruici anu încis bevriena, agla de mici șumeruli. Șumeruli? Șumerologia. Te suad geba, este unul. Da. Vin și eu moțma. A văzut cu șumer. Vin cu eha neșcoat, șumerul și eu moțma. Ok, spațiu-ți gei. Ludi s-a îmbau și rogor, este. Ok, Ludi, ha. Ege cercem și am o cacetă. Ha, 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 ho, wow, așa e. An Germania s-a debodit, an Belgia. Ho, Belgia, mer Cehete, mer Chemtwis Englisi, mer Germania. Aha. Belgia, au pirul atroi cu Belgia, și ați hostel și ți-au rupt. Da, pir da pirul cu magazia, ercoa Belgiul udi s-a tăsit sorti. Da, martla a tăsit. Anu și de odi, gata, an grzeli, vitro grzeli, da, gata, taroi, bine, cavela udi, gata, schodas cu. Rogu, am patara cu a canasi, gurache. Azer, mai tân seri, da, cuvânta naieri lude biect. Rău de, ca își moșarșe, o așe moșarșe, o tuci gamurta, o zda tuci. Să te meti da, ma te mai îngoni, da, ma te mai îngoni euro gaze, arhășar. Gamurta, tuci. Meti ce ucate? Nu te trezi. Po, arvit, mare, po, mare este sac, da. Cuvânta naieri. Po, Belgia și o, uica, magaz me ubne bun, naieri ce nu arta lude. Cucebi, zusueli. Da, ce am cucebat să mă văd. Șanse ar mogeța. Este da guașina, da. M-am gândit și negide roguri ghihoase, m-am milioane de sari, hospodas, hospodas, hospodas. Ce hai, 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 Coelgan cargi, Coelgan cargi. Cu două de martlarșem cu drei. Așele ba ari sâd me mara, me l-am de. Me Slovacie și gău singe. Iar Slovacie bi îi zăcne la ce chemso cei nu astau leto ludis câte ora mara este. Mezobluri este. Albat covar. Sfata și oriți Gheorghe Cegria, ra. Cavela ludi ești naira tu cors. Iar ari ro gamur ce ulo tromeni. Ne bismir zei tu me ar min dat spali. Ar ne pasul.
ყველა ლუდი ერთნაირად და ბევრს მოიხმა შეიძლება ის დაგვარათ არა ხო ნუ როცა რამე მიშვით ხო რომ იგიშო ახლა გააკეთებ ლუდს რომ იგიშო გავაკეთებ ხო ის მოუხარშავ ანუ ხო ტექნოლოგია ხო იცი და მე კითხოშია მოგივიდო და არ არსებობს მიწის ნაკვეთი რომ მოგცეთ ცხენები ყვავები ცხენები რატო რა ვიცი ესეთი წარმოდგენა გიორგის ლუდს ის ქერი გამოიტანო იქიდან ტრაქტორები მოკლედ ჩვენ გუშინს ჯელობდით რომ ეცუმათ რომ გავიგეთ რომ შენ მოდიხარდა რა ეს ამბავი რა იყო რომ ესეთი მაგარია თუ გუნდი ყავს მაგარი რა აი ამ ამაზე გუნდი ხო და ძალიან დაგვაინტერესა აბა ცუდი გუნდით რას მიაღწევ მოკლედ გააწყვეთ რომ ვითამაშოთ ინტელექტუალური 4 ჭიდი ესე ქვია აი ოლიმპიური პირველი რაუნდი არის 5 წამს ჩამოთვალე ამდენსაც მოასწრებ იმდენი ხულა. კაი. 5 წამში ჩამოთვალე ნივთები რითაც შეიძლება გათბე. ელექტროქურა, გაზქურა, შეშისფეჩი. სამ. თუ სხვადასხვა იყო. ქურებს მივაწერი რა. დათო მოემზადე 5 წამში ჩამოთვალე რაც არის იძირება წყალში. ხე, ფენოპლასტი, ყინული, კონი ნავთობი. ფენოპლასტი რა. ხო, რა. ფენოპლას ყველაზე მსუბუქი ნივთია. ფენო ხო არ არის? ფენო რუსული. ფენო არის რუსული. აა, და ქართულად ფენო. რამდენია? 3 არის ფენო. 4 იყო. 4. მოემზადოს გიორგი ბაქრაძე. 5 წამს ჩამოთვალე ნივთები, რომლებიც ეტევა ლოგინის ქვეშ. ჩემოდანი. მერე, მერე გვამი. ვა, მეორე მაგარი ვერსია იყო. მეორე მეორე არ უნდა ჩაუთვალო. რატო? იმიტომ რომ იქ უნდა და დაზუსტება, გამხდარი გვამი. ლოგინს გააჩნია. ლოგინს გააჩნია, დიდი ლოგინი. და ის არის რა, ყველა ყველა ფილმში ეგრეა და ეხა ნუ გადახაცე ეფექტივებს. კარგი. მოემზადოს გიორგი ჯანები. ვა, ნახე როგორ მიყავს. ფულ წამში ჩამოთვალე, რაც შეიძლება წაუსვა პურს. კარაქი ზილალა. მაწონი ჯემი მაწონი რა უბედურება არ შეგიძლია არა შეგიძლია ეგრე ტაოტიც შეგიძლია მაგრამ მეორე პული შეგიძლია ხელიც მაგრამ ახო კლასიკაზია ლაპარაკი 4 მაგრამ 1 ისა რა დაიცა პოლო ადგილზეა გიორგი კი აქ დავამთავრებთო სანამ გადაგვისწრო და გვაფორთხია. გუნდური თამაშიო და რა. ის თავიდან შემოგაპარა. ჩვენი თქვენი მეძე ვიყავი მეთქი თორი რა არა უშავს. როგორც ხედავ შეგიძლია ჩვენი მეძე იყო. ამას ქვია კლასიკური ღალატი. შედეგები პირველი ტურის შემდეგ. კაკაბაძე 3 ლაბაძე 4 ბაქრაძე 2 ჯანელიძე 4. წონა ვისაც ნაკლები აქვს 4-ში მე ვარ პირველი. და 4 პასუხი რა ქონდა კიდე. 1 კილო წონაზე მოსული პასუხი ჩაეთვალა იმას. რატო არ შეიძლება პულზე წაუსვა? შეიძლება წაუსვა პულზე. აი მე რანაირი ის არის წესები გაქვთ, კაი. ამ რაუნდს მე გამოვაცხადებ მარტივი ლოგიკა, ორი ფოტო გამოდის, უნდა ვიპოვოთ ლოგიკურად სწორი პასუხი რა არის და ყველა თქოს თავისი ვერსია. რომელი ვერსიაც იქნება სწორი პასუხი, ან ახლო იქნება, ის მოიგებს. ნახე, ის არის ფერმა, ეს არის გაჭრა, მაკრატელი, ეს არის შეფუთვა, ძროხა, ქირურგი. არა. არა, ეს შეფუთვა. მე ვიცი რაც არის, არა. შეფუთვა სულ უნდა დავახეთ კომენტარში ვიცი აპლიკაცია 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 არის ფერად გაღალდებით გაკეთებული ფოტოები რო არის აპლიკაცია მე ჩათახმები გავს აპლიკაციას მარი ახვებს აშკარად ესეთი ზუსტი მეცნიერება არ არის აქ უნდა გრძნო ინსტინქტებს მიეღმი დაეყრდნო აპლიკაცია ის ფოტოები ძროხები და ისინი თითქოს ფერადი გაღალდებისგან არის გამოჭრილი ამას მიყავს ეგ გადაცემა. რაც ვიღაცისთვის აქ ეს შეკითხვა დანასვამ. არა, არა, არ მე არ შემიძგენია ეს ისა და ეს ფოტოები მგონია რომ ნამყოფი ვარ. თვითონ ნამყოფი ხარ? ჩვენც ნამყოფი ვართ. რამდენი მოიგე შენ? რამდენი მოიგეთ? მე და რაფა ბოლომდე გავიდნენ. ბოლომდე. სუპერ თამაში არ ამბობ, ნუ ბოლომდე. იქაც მაგარი ძელობა ატყდა. გამოიწნეს. გავავცე დამეცე.
არის. აი, მოდი აპლიკაცია იყოს, არა მაქვს უკეთესი ვერსია. მე მაგალითად ქაღალდი, ქაღალდი არის ჩემი ვერსია. მე ვიტყოდი საჩუქარს. ქაღალდი, საჩუქარი და თუ შენ გელოდები თამდენი ხარ. ქაღალდი, საჩუქარი, აპლიკაცია, აპლიკაცია და ერთი შენი სიტყვა გვაკლია. შეფუთვა, აქეთ ვერ ხვდები რა. შეფუთული, აი ეს მარკეტინგულად არის შეფუთული, რა ვიცი. შეფუთვა არის ამის ვერსია, წავიდე. შაო აა ნახე მე ვარ ყველაზე ახლოს ის შაურმა ვიზგავდი მე ვარ ყველაზე ახლოს რატო შაურმა შეფუთვა რა დამიწერე ერთი კულა არა არა არავითარ როგორ არა არავის არავის არ მომეწონა ხო მე ხო წამყვანი შაურმა შაურმა შემდეგი ნოლი კულა ყველას შემდეგი ვა ეს არის კორეის კორეის იმას რო დაზდევენ რო დაზდევენ ძალიან სტრაფად დაზდევენ რა იცავენ კი არ დაზდევენ არა ამას დაზდევენ ხო რასაც ესენი აკეთებენ იმიტომ რომ სადგის ხო არ გავს ეს რაღაცა ბატონო გიორგი რაღაცა მახაც იყრიანო აი ეს ხო არ უნდოდა ავტო მახათი არ არის ცუდი იდეა ეთქვა რო აი ეს შეიძლება დიდი ხალხი მახაც იყრიანო რაღაცა რატო იყრიანო მახაც არის კორეული გამოთქმა ესეთი კერავი კერავი კოსტუმი შეკერა აა კერავი ნახე რაღაც ლოგიკა დავიჭირე არ არის ფანდილი დემნა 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 ეგეთ საქმე სადამდე დავეცი მე მახაც დავეთანხმები ამ შემთხვევაში კიდე რა არის კორეა ჩრდილოეთ კორეა ნემსი რო კომპასის მომ შეიძლება გამოიყო ხო ეგ შეიძლება იყოს ჩრდილოეთი ჩრდილოეთი ხო ჩრდილოეთისკენ აი კარგია ეგ ჩრდილოეთი ნემს თუ გაიხახუნებ და დადებ ჩრდილოეთს გაჩვენებს ესე ჩრდილოეთ კორეა ჩრდილოეთი იყოს ჩრდილოეთი აი თუ ჩრდილოეთი და ნემსი თუ შეკერაო კოსტუმი გამოვაო კაი რას ვამბობთ აბა აა და ისა ისეთი მაგრები არიან რომ ნემსის კუჩი ზურებიან ხო რა რაღაც ეგეთი გამოვა ზურებიან კაი შენ თქვი ჩემი პასუხია ზურებიან ჩემი პასუხია მკერავი ან შეკერო კოსტუმი რა ჩემი პასუხია ჩრდილოეთი ჩემი იყოს ზურებიან კერავი დათო დაიცა იმას რა ქვია რას მანქანა ამ იმას რა ქვია აი ესე ერთად რომ არა არა ჯაჭვი კი არა რაღაცა ძაფი ქვია ძაფი ძაფი დათოს ვერსია ძაფი არა ნაკერი ნაკერი ნაკერიო აბა აა იცავს ნემსი იცავს აა ნემსი და დაცვა არის ვაქცინა თქვენ თუ ინტრიგნები არ ახართ ანგარიში ისე ვისეთია მოდი ეს თამაში ამ თამაშის ეს ნაწილი დავივიწყოთ დავივიწყოთ და თუ ხელი მიგვიწდება მონტაჟი და სამოვაჭრი თუ გამოვა მე ვიტყვი 20 ჭიდიო მაგრამ ერთი ახალი სამჭი არა დაკეთდება მე გადა სამჭი მოწონა მოდი ახლა ჩავწერმა ინტელექტუალური სამჭიდი მაინც იყოს ეს ვერსია ყოველი შემთხვევისთვის იქირო მე რაღაცა რო იყოს შემდეგი გადადი ორ ჭიდიც თქვი რა მოემზადეთ აქ წერ ერთი წუთის განმავლობაში ჩამოწერე სიტყვები რომლებიც შეიძლება ერთი წამი სანამ ერთი წუთი დაიწყება თუ ორ ბუს შეიცავს მაგალითად ბულბული ორი ქულა მეწერება უკვე ყველას უნიკალური სიტყვაზე გეწერება ერთი ქულა სხვას არ უნდა ქონდეს შეგიძლია აღარ დაწერო აუ ეხა მათ ამ ხავიდა წავიდა ბორჩი რამდენია? მე მაქ 9, მაგრამ აქედან რა ნახო? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12. ვა, 14 15. აი, კაი. მოდი, მაშინ ეხა დავიწყოთ. შენ რამდენია? 9. მაგრამ სერიოზულები ესე უნდა თქვა. 15 ვისაც აქ ის იწებს და თუ ვინმე აქვს ისეთი დაუშავო. თუ არა ეგ უკვე დაიწყო. ბუზი. ხო, ბუზი. ბუზი. პირველივე მაქ მე. მეც. დავიშალო ყველა. ბუნაგი. ბუნაგი არა მაქვს. დაიცა ერთი წამი. ამა ბუებია, ბოზია. ბუნაგი მაქვს. საშალოდ. ე, რა წერდი ამ ბუნაგს? ბუფეტი. არა მაქვს. ვა, ვიოცა. კოფაკ, ხუია, ერთი ძალი რომ აუხაზე რა. მერე? ბუზღალტერი. არა მაქვს, არა მაქვს. რა თქვი და ბუზღალტერი ვაჭკაც. ხუთს გახდა კაკაბაძე. ბუმბერაზი. ბუმბერაზი მაქვს. კაი, წაშალეთ. მე არა. ბუკინისტი. მე მაქვს ბუკინისტი. წაშალეთ. დავშავოთ. ბუდრუგანა. ეგრა ბუდრუგანა ეს. ძაღლის ბუდრუგანა რა, და სატანი. ოკეი. ბარგა აქვს ვინმე ეს?
Nu, da, burjguna. Burjguna zmna. Ar შეიძლება? Situa are. Situa, varsebit era. Zmna. A, nebismi. Ho, da, ho, varsebit ak burjguna. Uglebita chegra, burjguna, burjgnis, burjgna. Ara, es erti forma are, sos erti is. Taito. Kargia ro mokhveti. Chaetval, anu 6. Shemde Buratino. Ce dampar. Magisimeti konda. Ce bucan gadaitsa. Ara, ra gadaitsere, vin mise konia, na. Butiki. Ne mag butiki, taushalot. Butaforia. Ara, mag, meatsme. Ua, seriozuli. Da bu. Bu ara gakt ara. Me mag samsukhar. 7. Ama sak 7. Khoda akur var dagetsi. Ekhar var dakhamebuli. Ramdeni kula gaks? 7 kula, 7 ek. Anu 5 is isa mak ra sitqo. 5 dakscha. 5 aire? 5 ekho da. Anchi 8 gaks, ar mikonda. Jamshi. Jamshi. Me 8. Bungalo. Bungalo ara. Natsme. Ko nahe. Buma buli. Bula buli ki ara, buma buli. Bulbuli ra. Ori kula. Oho. Vinishno. A orive bumbulis da bulbuli. Bulbulis ken tsaviqone da kugli je erti. Gledia ba. Bulemia. Ara bak. E chemi sferoa. Buglama. Au au. Shansi tsara ba. Ruas gakhta ukve. Buziki. Buziki ra ar. Buziki ari? Patara buzi? Ara. Ara. Buziki ari? Imashi ekuia. Saberdzneči. Ai tsakhale. Martale. Vezmuli restoranis forma, sadgerian forma, sadgerian ro imed ragatsa kho. Ki, iman kho moguve. Iman moqvara kuia. Markus metre. Buzikze gamovedio, kho? Buziki erkva, imas kho arame kho ari. Bushti. Raga aman da imaso. Bushti. Bushti gak, bushti tsari gak. Mitserili mak shardis. Dini tsoba. Bushti vinmas kho. O, ara sori strategii tsave, da? Buneba. Buneba me mak tavshalat. Bunebash mitrem cher qopila raga ak da tsena. Bughi. Bughi ara mak. Po. Tato. Tato, să aici ești ori. Meșenke. Tato, să aici kula. Șuidi, rva, bodi. Șuidi. Bumbuli. Erci gadis. Hoda, bumbuli. Bumbuli, erci gadis. Imitor, buie bis raude nema skeris, bine, sitpe bis raude nema sitpe. Vic, itre tau idan, roi itre boda, ho? Karki. Tetmet. Aba, Iorgi. Ce gagat? Aba. Amis mogoni. E zigari, umahle. Mera shvashi. Burtquni. Burtquni daitove. Titorabet sakhelzmna konia da ise. Gutsefali. Gutsefali. Gutsefali tsavshava. Ai, burtquni. Ki batono, ara mak. Bundrucha. Saqvarelis saxelia. Ua. Kargi, es da labadis pinani maintereses. Burti ara mak, tsqalburti mak. Svadasva. Svadasva, ra tkoma. Da magisi medi mak, kide sva burti. Kide sva burtebis gak. Bustropedoni. E tvelbeznebi ese ra tkoma unda ara gvak, mara ra ari gvitkhara. Ანუ ჩვენ ხო ესე წერთ ასე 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 და ეს არის როცა ასე წერ და მე ასე აგძელებ და მე ასე აგძელებ. აჰა. ესე რაღაცა უგულო. ძველი ბეზნები ხო მაგარი. და ალბუკერკი. ალბუკერკეს ციხე სიმართლე. კი ბატონო, არა მაგაც. 1 2 3 4 5 6. 6. 6 8. 8. მეც მომიგო. კაი. მე დამრჩა ესე იგი. ხარაბუზა, ბუკიოტი, ხელბურთი და წყალბურთი. დანარჩენ წამეშა. მეც 8. შედეგები. როგორ გაიწვიეთ? მოაცხადეთ. ირაკლი კაკაბაძე 8, გიორგი ბაქაძე 8, გიორგი ჯანელიძე 8, დავით ლაბაძე 11. აი მეორე რაღაცა ვერ ვქამი. ბოლო, ბოლო. ბუღლამაო და ბუზიკი. ბოლო ნაწილი გავიმეორე, რა მეტი.
შემდეგი კონკურსი არის ასეთი. ამოგვიო ძველი ქართული სიტყვა, ვინც გამოიცნობს, აიღებს ამ ქულას. ვინც ვერ გამოიცნობს, ვერ აიღებს. ახლოს იქნება, აიღებს ერთ ქულას. აა, თუ არა ნოლს. აბა, ბურდო. რა არის ბურდო? აი ეს უნდა ჩამეწერა და ერთით მეტი მექნებოდა ბურდო. ჯერ ეს კონკურსი მეგახსენე. ბურდოს ჩავწერდი. ვა. ბურდო. ესე ბროლის ბურდო, რაღაც ურდოს ისაა. ბურდოს, ბროლის ურდო. ბურდებს იმერეთში მამაჩემი სოფელში ეძახდნენ, აი ეკლიან ბუჩქებს. ის ბაბარდებ. არა, ბურდებს ეძახდნენ. აბურდნული საიდანაც არის? აბურდნული ხო არის ეს არის? კი, ბურდები არის ჩვენთან გაუვალი ეკალნარი თუ რაღაც რა. რიჯიტ ბურდო. გორგალი. გორგალს იძახი შენ. მე ვიძახი ბურდო არის უღრანი. ბურდოტყე. ბურდოტყე. რაღაცა ხო არა დაკავშირებული? აი გვინოს რო იმას იზავრა. ის არის დურდო. ხო და მაგასთან კავშირში ხო? გვინის დაწურვის. დაწურვის ესე როც ჩება ეს პროდუქტი? ხო, ციწები კი არა და რაც. კი ხო, რაც ჩება, ოღონდ აი როგორ გადაიღებდა ის ნალექიენ რაღაცა. ჭაჭის ნაისახა. ჭაჭის მასალა. ის თუ დურდოა, ეს იქნება ბურახს რო აკეთებ და ეგ როდარ მაგის ბურდო. მე სხვაგან ვიტყვი, იმიტომ ეს ერთი მიმართულება არ არის. სხვა და უბანში იტყვი, აქ არის. სხვა გადაცემაში იტყვი. მიმართულებისას. გადაცემაში, სამი გადაცემის მერე იქნება ამის პასუხი გიორგი. ბურდო არის ეს ძველი ქართული ვარცხნილობის ეს სახეობა. გამოუშ. ფეტვის ბზე გაულეცა. აუ აქ ჯერ ფეტვი რა, მერე ბზე და მერე მცენარე ნახს ნახსენე. გიორგი ბაქრაძეს მიემატა ერთი ქულა. მიახლოებული რატო? ჭაჭისნაირ სახეობაა ვიცი. არა კაცო, ხო, ნუ განბძარვა. განბძარვა. ეს არის ბძანების გაუქმება. კი, სორი. პი, ის დაწებება ხო არა? ბძარი რო არის და ბძანა და გამბძანა, მეფემ გამბძანა. ეგ იძლია დალიოთ ხო? ეს არის წორდის მენა. ბძანა, გამბძანა. აი და follow and follow. ან დაწებება ხო არის? განბძარი რო არის და განბძარი. განბძარვა. ან დაშორება ერთმანეთის. გააპოცემაში განბძარა. კარგი. გაშიშულება ხო არ არის? გააპო, გააშიშვლა, უკვე ცუდისკენ მივდივარ. გაშე რათან მივდევრობ? არა, მე მიწევს გამბძარა. ეგ ვერსია მაწყობს. მე? არა, ის ნუ მაიმუნობა იყო ბძანების გაუქმება. ხო და ეგ კარგია, ბძანების გაუქმება. მაღაზე დარჩი, განბძარა. მადლობა. კარგი, ბძანების გაუქმება. დათო, შენი ვესერა. გაპობა. გაპობა რა, გახლეჩო. ჩემია გაშიშვლება. ჩემია რაღაცის შეკეთება. რემონტი. შეკეთება. ნახევრად როგორ ჩაგემონტო. რომ მოგედავს. ევრო განბძარვა. გაგლეჯა. გაგლეჯა, გახლეჩვა. ანუ ეს არის ლაბაძეს ერთი. კი. არა დათო. მე ხო გაღიარე შე. გაგლეჯა რა. მანიაკი. აუ მანიაკი რაღაც არის. მანიაკი არის ისა კაცო. სოფელიც არის მანიაკი. ადამიანი რო ხოცავს ხვებს. ძველი ქართული სიტყვა. ხო და ძველი ქართული სიტყვა მანიაკი. კი, კი, არის. სოფელიც არის მანიაკე. თუ რაღაც თუ რაღაცა ფრანგულია. ხო, და გვერდით არის სოფელი ქურდული. ეს არის სისხლის სამართლის რაიონი. კოდექსის რაიონი. მანიაკი. გვირგვინი გაწყობილი მანიაკებით. რაღაც ეგეთი არ გახსენდება? კი, როგორ ამახსენდება? არა. ამხანი მაგერ თვალწინ მიდგას. მიდი ვერსია თქვენ. მოდი, ჩემი იყოს რაღაცა ძვირფასი ყვა. ცენარე. როგორი? ძვირფასი ტროპიკული. ტროპიკული. ძვირ ქართულ ლაბაძის ხაფრით ანანასს მიტყვი და მე დავაბრალებ. უეხარო ამან გაარჩეს. და გადამისწრო. ცენა დავით. მან ეს სუბტროპიკული არ არის ხო? ტროპიკული მცენარეა, ტროპიკებით არის ხო სამყაროში. არ მგონია ეგ იყოს, მაგრამ ხო, მაგრამ თქვიოდა რომ იყოს, მაგრამ ისიც აყვირდება სუბტროპიკული მცენარეა, ნათქო. ხო, მაგრამ თუ ვიღაცა დაამთხვია, ის უკვე ვეღარ იღებს. ან თავის ერთ ქულას აიღებს და ჯანელიძეს გადაუსტრებს. ამაა. ჩვენ სხვა ლიგაში ვთამაშობთ. ხო, მაგრამ ველოდებით, კაცო. ლიდერი. მანიაკი არის ხელოსანი. ისი. რაღაც ის სანტექნიკი. აი, წინაში რომ რემონტი თქვა მაგის ხელოსანი. ხელოსანი. რა დურგალი ან რაღაც ეგეთი. ხელოსანი დურგალივით. აბა რა არის?
Pasuhi. Ceni gavi asos. Mo margalitebuli sakvao kho tkvi. Ki. Saqelo. Chota damagda samkula sagve. Gadavisari, anu. Кай, мой цар, შედეგი ეცერა, კი ვერ მიხვდებოდა ვერა. კაკაბაძე გავიდა ბოლოზე. რამდენი ვიცვალე, დიდი დაიწყო. ბაქრაძე ჯანელიძემ გაიყვეს მეორე მესამე ადგილები და ლაბაძე გავიდა პირველი. ოჩა ხდათ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. არაფრის. ფიზიკოსი მაინც. ფიზიკოსები მაინც რაღაცა. მადლობა გიორგი რო იყავ ჩვენ სტუმრად. წარმატებებს გისურვებ. გიყურებთ მთელი ოჯახით. როგორც არის მოკლედ გულშემატკივრობთ ფინანზე მივიდეთ კიდა პატიჟებენ აი ეს მივიდეთ რა სულ რა გარეთ დავდგეთ გააქვს მოკინგი რა თვითონ რომ გარეთ დავდგეთ კი კი ბატონო შენ და განცხა დაგვიბრუნეთ ჩვენი პენსიები გახსო სტადიონზე რო არ უშებნე ხალხს და გარეთ რო იდგნენ მონიტორთან ესე დავდგეთ გარეთ და ვიყვიროთ გიორგი მაგას ჯობია მოკინგი ვიყვიროთ შევიდე ჭიგნი და პატიჟებენ კაი ماشي кайსიცივე ჩემი მანქანით თარწავიდეთ მოკლედ დიდი მადლობა წარმატებებს ვწურებ ამით დღევანდელი ჩვენი სტუმრის ბლოკი დასრულებულია გადავდივართ შემდეგ ნაწილს და ისიც ყველაზე გემრიელი ჩვენი გადაცემის ყველაზე გემრიელი ნაწილი ქევსის რუბრიკა დღეს რო იყო არ არის ლანჩ ბოქსები მოგიტანეთ დღეს ლანჩ ბოქსი რა არის ნახე ან ჩიზბურგერია აჰა შენ შემთხვევაში ესია ან აი ეს ტვისტერია ხო ეს პლუს არის ნაგეტსები არის კარტოფილი, პატარა კარტოფილი და სასმელი. და აჰა, მოყვება დესერტი. შოკოლადის ქუკი. ქუკი! ესეთი რეკლამა ჯერ არ მომისმენი. ესეთი შოკოლადის ქუკი მოყვება. ქუკი, საერთოდ ესეთი რეკლამა. ლანჩ ბოქსი, ანუ ლანჩის ქუთი და არა ლანჩი, რომლის გამოც ჩხუბობ. ლანჩ ბოქსი. ლანჩ ბოქსი არის ლანჩი, რომლის გამოც ჩხუბობ. აჰა. ხოჟოს ეს ლანჩ ბოქსი არის ახალ სტუდიაში და უხდება. აჰა. მოყევიდა თო რაღაცეები და მე მე ჩავაწობა. შეჭამდა მე წაუძინე. ფაქტიურად ახალ სტუდიას ლანჩ ბოქსი თუ ასველებ. აჰა. გიორგი ლაპარაკი შენ მაინც არ ვიყვარს ჭამა. დღეს ვილაპარაკოთ მაშინ აი ახალ გარემონტებულ სახლში რომ შედიხარ. ვა. მე კარგი გეძნობაა სხვათა შორის. ერთი, იმიტომ რომ ეს რემონტი დასრულდა. კი, იმიტომ რომ ეს რთული პროცესია. მეორე, იმიტომ გიხარია. და მომაბეზრებელი. მაგრამ არის სადმე მაინც აი ეს რემონტი ვინმეს გაუკეთებია, რომ შევიდა და ახ ეს რო ესე არ მექნა. აი ესეთი რაღაცა ვინმეს აქ არ ამგონი. ხო, სხვა რაღაცა იმ მე საერთო სურათში რომ ის ფერი ისეთი არ არის რა. იმერე კი ვინანე. ხო, არა ხო. ყოველთვის არის ეგ ისინი რა. და არის რომელიმე რემონტი, რომელიც ბოლომდე დასრულდა, აი პლინტუსი არ დარჩა სადღაც გასაკეთებელი. აი ის ლუსმანი, აი მერევიზაო. ხო. ალბათ სადღაც არის ეგეთი რემონტი, მაგრამ საქართველოში მე არ მინდა. სადღაც არ ეგ იქნება, სადღაც აი რაღაც ცნობილი კომპანიები როა შეუკვეთავ და ხოლმე და ჩაგაბარებს. მგონია რომ არ არის. ხელოვნურმა ინტელექტმაც რო გააკეთოს რემონტი, რაღაცა მიავიწყდება. ხო, რაღაცა. რაღაცა მიავიწყდება, რაღაცას დააგვიანებს. ჯერ ხო ეს რა თვითონ ეს რემონტი არის ეგეთი. ჯერ ეს რემონტი ხო ისეთი რაღაცაა. და დაწყებას შენ წყვეთ და დამთავრებას აი ანყელში რო ამოგივა. ან რაღაცა რო გაგიტავდება. განგება წყვეთ დამთავრებას. ხელოვნური ინტელექტი რო გაგინებს. ხელოვნური ინტელექტი არა, შენ აგინებს. რემონტის გიკეთებს. ის გიკეთებს, მაგრამ ის აგინებს ვიღაც ან მუშას. აა, ის პრარაბია და უგვიანა ხელოვნური ინტელექტი ვიღაც. ამა ხო გამოთვალა, რა მაქსიმალური რა შეგვიძლია. მაინც უბრალოდ და უგვიანა. და ხელოვნური ინტელექტი და სანამ კვანტური კომპიუტერი არ შეიქმნებაო. არა და ეს პრობლემა ვერ მოგვარდება. და შეიძლება თავი მოიკლას ხელოვნურმა ინტელექტმა. გადაყვეს, გადაყვეს, ან გულმა დაარტყას. ხელოვნური ინტელექტი. ვაჰ. მე მივხვდი ხელოვნური ინტელექტი როგორ დაამთავრებს ადამიანთან ურთიერთობას. სად დამარცხდება რა. თავს მოიკლა. იამას, სხვას ვერაფერს ვერ მოუწევს. თავს გაითიშავს. გადახდება. მარიან, მარიანის ხმო. რემონტიდან ხელოვნურ ინტელექტზე როგორ გადახდით? ადვილად, მე მაინტერესებს, იცი? შენ ხარ ეხა ყველაზე აქტიურ ფაზაში რემონტის. ნუ არც ისე აქტიურ ფაზაში. არა, იმაში რომ აკეთებ და ჩვენ არ ვაკეთებთ და შენ აკეთებ.
Martalian, nazil, nazil. Neva. Mara, rogor ginda ama. Ertreși că era și nebula. Mara, mara. Mara, mara. Mara, mara. Betanis axli da romis. Betanis stavane. Romis. Khoda ra akam derats gaaketa qolaze rtuli ra natsili ari. Bicho qola natsili tavisebulat rtuli. Kho mara i romis gamokhob. Mara teli mugami ra aitsi. Kho svadasva khelosnoi mushoben. Qvela shemdegi khelosani landzgavs da miutiteps tsinebis dashobul shetsto. Tsinebis ara kompetentor. Khoda mara mites pirveli vints movida sadzirkvelis amosatkhul. Bunebaze tko ara me. Ki. Amboca uciune. Serios bătkeune. Pirueli, sadzirkveli, ro davițqet mița aragmochnda izeti. Rogorzat iselo, da. Rogorits proiecti tunda qopiliqo. Aha. Marta geune. Anu eg mița aragmochis drosat chetsdoba. Pirveliwe etapze rats moxta sadzirkveli gadavaketet, ra. Ai marta mițats aragmochta izeti, rogorits unda qopili. Haeri. Am văzut da gija anga. Ha ha, e zărcon, pretenția. Da, mere, coelă. Mai rămâi interesat, ce nu? Bolu subolu, chelosani nu șemo, arvit. Par deps, vinț da ki deps. Hoga, ce par debi de. Vinț bia ki deps. Albat, i signal, gada chedes. Într-o coelă una gada criticos. Tu ar bolu egriar, are. Ese, ese bia. Ertit țin, are maximum. Ah, imi țin, are țin. Tavis țin, an ertit țin, maximum. Imaze țin, agarlan, țaus. Ekisa kodeksi, ქცევის კოდექსი. Ხო, ხელოსნების კოდექსი, არ არღვევენ წმინდა არის ეგ. შეიძლება ყველა საგინო, ოღონ შენამდე ორი თადრე, მანამდე. ერთი თადრე შეგიძლია. შენი რემონტი ჩართული იყავი? არა, მე რემონტიანი ბინა ჩამბარ. ხო, იქ რაღაც არჩევებში და იმაში არიყავი ჩართული? ეს აბა მიუშვი? არა, მე რო ვიცი, ჩემი დიზაინერული უნარები კაცლებს ცუდი გამოვიდა და ვიდრე ნებისმიერი და დაქირავებული დიზაინერის ხელში და მართლაც ეგრე აღმოჩნდა. შენ რემონტიანში გადახვედი? არა. რემონტი უნდა აგვერჩი, ანუ მოყვებოდა ქართული სიტყვა ეგეთი პატკლიუჩი. Ho, magram gasagebis kuesh. Tu ragatsa da moglet ik variantebi iqo da una agwerchia da chemi meugli profesiit aris arkhitektori da dizayneri da erti mtsodne da erti uvitsi mivdiodit kholme da eseti iqo. Es kafeli moukhteba esperi. Ki meveunebodi. Imtoro ar vitsodi moukhteba da tu ara da aras jobia ro pozitivuri iqo. Ara metqodaia. Ara nura. Avirchevdit meores. Me ragats momentis mere miuqdi ro mes utqila mivdiva. Droi kargeba am arashi da ყველაფერი კარგად არჩიეს ხოთაშორის. აი ესე ჩაი არა ჩემო რემონტი. ჩემო მუშებთანაც არ ქონია კომუნიკაცია. არა, იმიტომ რომ მე ხო არ მითქვია და მე ხო ვერ ვეტყოდი. თორემ მე იქნებოდა, იცი რა ეგრე გითხრეს. აჰა. ამიტომ მიდიოდა ადამიანი და ხოთაშორის კარგად იჭუბა ერთი ორჯერ იამ. ო. კი, მართლაც მუშებს უნდა დაანახო ის რომ აუ ეს მაინც არ გაჩერდება და მოდი გავაკეთოთ რა, თორე არ გააკეთებენ რა და აი ხო არ გაგიგონი ეგეთი ფრაზა რომ თავის მოკლა მინდა. შენი ძოლისგან. Ara, ara, ara. Ești aproape. Ea profesia să urce, e cursi gavlili, acra. Ești carier, tiari, comunicația, helos neptan. Tot mine bita și ești. Ne ore curse gati, car. Fagas. Ficio, mi se martla mot mine ba unde. Eha, magalitat, bolo helos anma. Ai sad me tu șem hta uțebat, iruel eu îmi zimeni uțebat. Uai, ce n-argagi Trebuie să-i medicul, nu? Erti era modelul meu, el i-a mare nesenit, dar merg la gamojona, se zice. Ara, ara, vi picere ușor, ga, că te smita mi-a cașta, zei data, are tractor, da, cu el a fost ca pucita, da, smita și eu. Nu e ca tavi de nocet. Ragit hraba, da. Ara, era persoana mea, tu ești, dam tot ce mi-e ruiul obastan, marto, da, ox ne-e hlam. Ne-e la muam tauret. Pogled, da, tu ești, da, ești nerviul obastan. Ara de auzile mele, ყველა მოყუროს ამ ნერვიულობას. ამიტომ ევანდელი ჩვენი KFC-ის გემრიელი რუბრიკა დასრულებულია. ახევარ სანერვიულო შენც და გიტო. ამიტომ ევანდელი ჩვენი KFC-ის რუბრიკა დასრულებულია. გემშვიდობებით ერთი კვირით ნახვამდის.